შამპურის გელი, შამპუნ-კონდიციონერი მარწყვის და საზამთრო სურნელით და ასევე მუსი თმისა და სხეულისათვის ვანილის სურნელით. ჩიკოსგან, ჩემი პატარა მეგობრების ჰიგიენისთვის 3 წლიდან. შეიძინეთ ავერსის აფთიაქებში. 1 2 3 4 მზე ამოდის, გავახილოთ თვალი. 1 2 3 4 გამოვაღე აბაზანის კარი. 1 2 3 4 ადვილია, სულ არ არის ძნელი. ყოველ დილით დავიბანოთ ერთი პირი და ორივე ხელი. მე დედას ვუჯერებ, მე მამას ვუჯერებ, მე ბებოს ვუჯერებ, ბაბუსაც ვუჯერებ. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ რეზო ბლიაძე, ჟირაფი ჟოზე სიმღერების ერთ-ერთი ავტორი. დღეს მინდა გესაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც ქვია კარგად ვიქცევი. ეს სიმღერა არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერა ჟირაფი ჟოზეს რეპერტუარიდან, სხვა სიმღერებთან ერთად, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არის განსაკუთრებული და გამორჩეული სიმღერა ჩემთვის, იმიტომ რომ აქვს ძალიან საინტერესო და ლამაზი ტექსტი და აქვს ძალიან მარტივი და უადვილესი აკორდული განაწილება მუსიკაში, რაც მე ძალიან მომწონს და მხიბლავს. ამ სიმღერის დაკვრისთვის სულ გვჭირდება კუპლეტის ნაწილში ორი აკორდი, მისამღერის ნაწილში სამი აკორდი, ანუ ხუთ აკორდში შეგვიძლია დავუკრათ ეს სიმღერა. მოდი ვისწავლოთ აკორდები. პირველი აკორდია სოლ მაჟორი. მეორე აკორდია ლა მინორი. კუპლეტის ნაწილში სულ ეს ორი აკორდი გვჭირდება. რაც შეეხება კუპლეტის ნაწილზე აკორდებზე ტექსტის განაწილებას. მოდი გავანაწილოთ აკორდებზე ტექსტი. 1 2 3 4 მზე ამოდის, გაახილე თვალი. გადავდივართ ლა მინორზე. ისევ ვბრუნდებით სოლ მაჟორზე. 1 2 3 4 გამოაღე აბაზანის კარი. და ასე შემდეგ. მისამღერის აკორდები ასეთია. დო მაჟორი, რე მაჟორი, ისევ დო მაჟორი, ისევ რე მაჟორი, ისევ დო მაჟორი, ისევ რე მაჟორი და სოლ მაჟორი. ეს არის აკორდები. ეხლა როგორ გავანაწილოთ აკორდებზე ტექსტი? მისამღერის აკორდებზე ტექსტი. მე დედას ვუჯერებ, მე მამას ვუჯერებ, მე ბებოს ვუჯერებ, ბაბუსაც ვუჯერებ. ეს არის აკორდებზე ტექსტის განაწილება. მოდი ვისწავლოთ მარჯვენა ხელი. მარჯვენა ხელით ვაკეთებთ შემდეგ მოძრაობას. 1 2 3 4 მზე ამოდის, გავახილოთ თვალი. 1 2 3 4 გამოვაღე აბაზანის კარი. და ავაჩქაროთ. 1 2 3 4 ადვილია, სულ არ არის ძნელი. ყოველ დილით დავიბანოთ ერთი პირი და ორივე ხელი. მისამღერი მე დედას ვუჯერებ, მე მამას ვუჯერებ, მე. ბებოს უჯერე, ბაბუსაც უჯერე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გახსოვდეთ, რომ ჟოზეს ძალიან უყვარხართ.